გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მე და გიორგი ვთამაშობთ Minecraft's Pocket Editions და დღეს ანუ თავიდანვე არ ვიწყებთ 15 წუთი ვითამაშეთ, არ მინდა და ცოტა უაზრება გამოვსლოდა და თელის ძროხების და სხვების რაღაცების მოკვლა თქვენთვის მენახებიდან ცოტა უაზრება იქნებოდა, ძალიან გაიწედებოდა ვიდეო, ამიტომ გადაწყვიტე ცოტა მერე გადამეღო ვიდეო რაღაცების გაკეთების შემდეგ. აი დაგ ცხოვრობ ჩვენ ამ კოშკში სოფლელების კოლი შავწელი. აი ეს ხები მოუჭერით რაღაც ჩესტებში ვნახეთ, სოფლელების ჩესტებში ეს ოქროები და რაღაცები და ეხლა უკვე ვიწყებ სახლის აშენებას. აი ეხლა უკვე დავიწყოთ. სხვა ნუ არაფერი, მაგრამ ერთი თხოვნა უნდა მაქვს მეგობრებო. ну რა თქმა უნდა გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ, კომენტარები დაწეროთ და კიდევ ერთი თხოვნა მაქვს. არ ვიცი როგორ უნდა გავაკეთო, შეიძლება სასაცილოა, მაგრამ მართლა არ ვიცი როგორ უნდა გავაკეთო, რა ქვია, უნაგირი. და ძალიან გთხოვთ დამეხმარეთ, ну კრეატივიდან მომიწია უნაგირის გადმოტანა, რადგან არ ვიცი და ძალიან ცუდია. ეხა ზომბები მოვლენ და წამოდი დავიძინოთ კიო. და ცოტა ხანში გავაგზელებთ. ამოდი კიო. აუ, უკვე მოხარ დაწექი უკვე. და გიოს შე არა გაკეთებული რაღაც Minecraft-ში და Steve-ი ქვია უბრალოდ, სხვა არაფერი არ არის, აკაუნტი არ აქვს, მე კიდე ჩემი Xbox-ის აკაუნტი და შესული Shift Diagram 77 ვარ. ხო. გავაგრძელებ ახლა. რავით. ძალიან მინდა ისაუბრო კეთება უნდა გიდის. ნუ აღარ მომიწიოს კრეატივიდან. გადმოვა. ნუ კიდე კრეატივიდან გადმოვიტანე ის არის. მეტი არაფერი, ის რედი გადმოვიტანე. დანარჩენი არაფერი. გიყვითა? ცოტა კიდე გავიდე შუაში, თუ აღარ მინდა. კიდე წავა. ჩავიწერე საიტი, ახლა მთელი ხეები ამას უნდა დავახარჯო. ვახჩემი რაღაც გადამს და არ გადიშხნი ინტერნეტი გაიცისა არა ის მე კონდიცია ცენტრს შევ საერთოდ
ეხა ვაიმე ო აქ როგორ მეზარი მოგაკეთება. ვალენ რა დამეხმარო? ხეები მოჭერე. კაი. ისე წვალებით რომ გავაკეთო. მეგობრებო, სახლი წყალში, წყალზე. თავიდან ვერო სოფლელები რატო აღარ ჩანან, არ ვიცი. Ну, ასე მეmertება ხოლმე ძირითადად. Ну, ეგ რა ვიცი. ეგრე დაყნებული თუ არ ვიცი, მე რომ მივდივარ ხოლმე სოფლელებთან. ზოგადად თამაშის დროს რამოდენიმე რაში უკვე აღარ არის. რა ზომბები პლავენ. ერთხელ შემოჩნიე მიდიოდნენ. ანუ ნელ-ნელა ხანური კაცი იყო შორს ან 3-5-დან. მე ერთხელაც დავიკარგე და მე კი მივაგენე სახს, მაგრამ დავიკარგე და გიომი მაგნებინა დავიკარგე და რაღაც სოფელს ხედავდი, კლდეზე იყო აშენებული ძალიან ლამაზად და მაგრად პროსტა იმ სახში დენი რაღაც ქონდა გაკეთებული პროსტა და წამოსულიყავი არ მინდოდა და თავტოვე ეგრე ეხლა ერთის ეყოფა შომიხები. ოი, არ ყოფნის ხები ბრო, ძალიან ბევრი ხე უნდა. სახს. ოუ, შენ ნიჩავარდ. თუ გინდათ ონლაინში ჩემთან ერთად თამაში და აკომენტარეს და აუცილებლად ვეცდები რომ ერთად ვითამაშოთ ონლაინშიც, ონლაინში. ზაფხულში თამაშობდი ძალიან ბევრ მეგობართან ერთად. ძალიან მაგრად მაგარი იყო, ასე თქვა და კარგი იქნება თუ სურველები იქნებით. კომპიუტერში ვერ ჩავიწერე, ახალი გააკეთე. კომპიუტერში ვერ ჩავიწერე Minecraft-ი, ფასიანია ყველგან, ნუ რაღაც გასაღებს მოთხოვს და ვერ ჩავიწერე. ხოლო დოტა და ფრისტაილს თამაშობ ხოლმე ხანდა. Ну, Xbox-ზე თამაშობ FIFA-ს, Call of Ghosts, რავი, Gamers. შეიძლება ხუთი დისკი გამიფუჭდა ამის წინ. ნერვები მომეშალა. დავკაცრე. დავკაცრე რა. დაიკაცრა. ეხა კიდე ძალიან მომენობ. ძალიან მომენატრა თამაში. ვიდეო ვიდეო ჩა მოდი
რამდენი გაქვს? იო, შეიძლება ამისთვის მეყოს, მაგრამ მე მანდ რაღაცები რომ გავაკეთოთ. იმისთვის არ მეყოფა. ერთი ლივის მოჩი გვერდები ახლა ჯერს მოგეთებ. მიზარება ახლა ცხონა ჯერს აკეთებ ლამაზის ყობაკეთო ჩულებივად ამდენ დახოთ უკვე 400-ია, მაგრამ 300 ხელმა ისახოთ. მარტო იმის ამდენში გვერდების და ქვეშ და პეჩეს გაიტან მარტო შეგინდნენ ახლა რამდენი დამჭირდება არ ვიცი. ფიქრობ ამ სახლის ქვევით, მაგრამ სხვაგანაც არ უნდა სოფელში ვიყოს რომ გითხარით უკვე ვიდეოს დასაწყისში თუ ეს ხდება უნდა წავიდე. მე და კი უნდა წავიდეთ სხვაგან, უფრო შორს ვისმუშავით უფრო კაი იქნება. იმიტომ რომ ჩესტი იქნება ამ როგორც თვითონ გადავიტანს რაღაც რაღაცებს ვიდეოებიდან. так вот опять вот именно здесь вот я Георгий мог там всего обор идти да то это ещё надо сказать на пол идёт там медиа могут сонебать э видео там там выйти так станавить мой сонет да ასე შემდეგ ეხა კიდე გიო წავედი სახში წავედით. აკრა მოვიდა. კარტოფილი. აი თორე კარტოფილი ისას ხომ ეგარეთია. ძინაზე რო სოფელში ვიყავენ, წვიმა გრძელდებოდა მხოლოდ 10 წამი. ძალიან ცუდი იყო. ძალიან ცუდი ვარ თუ გაჭედა. გაჭედა ჩემო. თქვენ მოგეთ. რატო არ ვიცი. ოგიო. როგორ ჩანს გამოქვაბულში წასვლა ამ ვიდეოში ძალიან ისეთი გრძელი ვიდეო გამო, ამიტომ მეგობრებო ჩვენ ამით დაგემშვიდობებით და მალე გადავიღებ მეორე ეპიზოდს და გავაგზავნებ კიდე თუ მოიწონებთ ჩემს არხს გამოიწერთ, მოიწონებთ ასე ვიდეოს. და ასე შემდეგ. მადლობა და ნახვამდის. წინასწარ მადლობა.